სამეგრელოს რეგიონში ახალი საავადმყოფო შენდება. სოფელ რუხში თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი 220 ადგილიანი მრავალპროფილიანი საუნივერსიტეტო საავადმყოფო ამოქმედების შემდეგ მიმდებარე სოფლებში, ასევე აფხაზეთში მცხოვრებ მოსახლეობას მოემსახურება. კლინიკის ტერიტორიაზე მოეწყობა აუდიტორიები და ბიბლიოთეკაც. ეს საავადმყოფო მოემსახურება არა მარტო ადგილობრივ, არამედ აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობას. აქ აშენდება 7 სტაციონარული კორპუსი, აგრეთვე აშენდება მოსასვენებელი, საერთო საცხოვრებელი პაციენტების ახლობლებისთვის. მოეწყობა შიდა სავალი გზები, წყლის აუზები, სკვერები, აგრეთვე სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი. ეს ობიექტი უნდა დასრულდეს უმოკლეს ვადებში, ჩვენ ვფიქრობთ 2 წელიწადში დავასრულებთ, მთლიანად 30 თვიანი არის, მაგრამ უფრო ადრე დასრულდება. ორმაგი დატვირთვა აქვს ამ პროექტს, ერთი არის რომ სამედიცინო მიმართულება, ეს იქნება ძალიან აღჭურვილი კლინიკა, ამას ექნება საშუალება ჩამოვიდნენ ექიმები სხვადასხვა ქვეყნიდან კი, არა მარტო ჩვენი ქვეყნიდან, სხვადასხვა ქვეყნიდანაც იქნება საშუალება რომ დაისვენონ გვერდზე სასტუმროში. და მეორე დატვირთვა, ძირითადი დატვირთვა რაც აქვს ამ პროექტს, რაც მე მაჩნია, ეს არის რომ ეს საავადმყოფო, ეს კლინიკა უნდა გახდეს ჩვენი და ჩვენი აფხაზი ძმების გაერთიანების კიდე ერთი დიდი ადგილი.